ახალ მცემეს, თუ ამას 20 სიტუაციაში ნებარი ვიყავით, აქედან გასული ბოჭობიშვილი იყო პირველი ეს გამოიკვანა ესე ის მე დავფიქრე ამას დაკრძალული მაგას. და იქიდან რომ გადამიყვანეს ციხეზე, ციხეზე ვიყავ რამდენ ხანს, არ ვიცი, როგორც აქ იდრე მაინც ვიყავ. და მერე იყო წამება ჩემი ყოველდღე ცემა. ყოველ ორ დღეს ალბათ. იმას ვუგზახი, მორიგეები ვუგზახი. მორიგე და როგორც ციხის მორიგეები ვუგზახი. ხო. აი, შევევიდოდნენ ისისთვის და აქ ვიყავი ციხის უფროს. როგორც ძადი-შვილი იყვნენ ართან. ძა-დადიშვილი იყვნენ ამ ციხისისა უფროსით არის. ელაძლეოდნენ რა. კი. სასმელი ხუჭა, შავ-ყრიანი კაცი. ნუ მოწესად ძირითადად მე მეცეოდი. კილოზე რომ შეგ. აი ეხლა ცოტა გადავალ იქ შორს. ეგ პატარა ის არა შეიძლება სამი თვე 3 თვე, მაგრამ მარტო ვანცდობოდი. იქ. კარცერში იყავით მარტო სამი თვე? კარცერში მანამდე ვიყავი 10 დღე. ესე ციხეში რომ ამიყვანეს ნერვეში. ნერვეში, ხო. იქ მომასმენიეს მერე ბავშვები სხვა. თქვენი შვილები? აი კამერაში ვარ და მესმის შვილები სხვა, ჩემი შვილები როგორც დაჭირული არიან, კივიან, წივიან. აქ ვერ თვითონ არ გაგვიჟებულად. მართლა დაიჭირეს, უბრალოდ ასეთ ხმებს გასმენინებენ. მე ხმა მესმის რა. დაჭირული არ ყოფილა რა. ან მოგირგენიათ მე რა მეთოდებია? ხმა მოულა დედის ხმას მესმის, მე ძმა მყავს თბილისში დიალიზზე, იმის ხმას მესმის. ნუ რა იქ გამეორება საერთოდ იმას. და რას იძახდნენ შველას თხოვდნენ? კი, შვილები, იმენა შვილები და დედას, დედას თვითონ მომასმენდნენ და განსხვავება ყოფილი ხმა. ოღონდ გავგექი და ის აი აღარ მეყო, აი ნერვებმა და სამალვიას ხელი გადავიჭერი მე. ტუალეტში შევედი, ფიქსი რო გამოვაცვე და ფიქსი რა. მეთქი აქვე ოჯახი დავუდგე, არაფერს ვიზამ. პატარები აქვს კარებს, ციხეში დაკვირვებული. ვიცი. და იქიდან შემეიხედა და სისხლის ვერ ყოფილ გადამარჩინა იმა. მორიგებმა გამომიყვანეს გარეთ. კარე ვიყავ წინაშე რა კალკული მქონდა თვალებში და ფოტო არ გამიგეს რომ მომივიდა აზრი არ გამეთიშა და სინათლე და ვკარე. გადარჩა მიანისა და ოჯახი 30 კაცი მე მიყვანდა. ადგეს მე და აი ესე ვენერ გადაჭრეს, გირტყავდნენ კიდე. ვერ გამიყვანეს ეზოში. აგერ. არც განაჩენი არაფერი.